ბრძოლას ვერც ერთ ომს ვერასდროს მოიგებს ის ადამიანი, რომელსაც ღრმა შინაგანი რწმენა გააჩნია, რომ თუ კი ის ბოლომდე შეიცნობს მის მტერს, ბოლომდე შეისწავლის მას, მაშინ მას ის შეუყვარდება. ეს არის მოძველებულ დოგმებზე გაკეთებული, მოძველებული დოგმების საფუძველზე გაკეთებული, გამრუდებული მცდარი განმარტება, რომლის შედეგად ჩვენ ვაკვირდებით თუ როგორ ფასურდება საერთოდ ამ გამარჯვების ცნება ჩვენს საზოგადოებაში, გნებავთ ინდივიდუალურ და გნებავთ კოლექტიურ დონეზე. თუ კი მე ბოლომდე შევისწავლე მას, მაშინ მე შემიყვარდება და ანუ გამარჯვება სად არის? ვიღაცა რო შეგიყვარდება, ესე იგი შენ მასზე გაიმარჯვე? გნებავთ ომში გამარჯვებაზე იყო საუბარი, მაინც იგივეა. და გნებავთ მეტაფორულად მტერს თუ პრობლემას დავარქმევთ, ან იმ საკითხს, სადაც მე უნდა გავიმარჯვო, ნებისმიერ შემთხვევაში მე ბოლომდე უნდა შევისწავლო ეს საკითხი, იმისათვის რომ გავიმარჯვო. პრობლემა თუ ბოლომდე არ შეისწავლი, ვერ აგვარებ იმ პრობლემას უბრალოდ. აქვე კიდევ მოკლედ მინდა ესეთი კითხვა დავსვან. მაშინ როგორ იმარჯვებენ ადამიანები? მაშინ როგორ იმარჯვებენ, როგორ იგებენ ომს, როგორ იგებენ ბრძოლას, როგორ აგვარებს ადამიანი იმ პრობლემებს, როდესაც ბოლომდე და დეტალურად დაწვრილებით სწავლობს მისი მტრის, მისი მოწინააღმდეგის, მისი პრობლემის სუსტ მხარეებს, ძლიერ მხარეებს, რაზეა წამსვლელი მტერი, რაზე არ არის წამსვლელი, რისგან თავს შეიკავებს, რისგან არ შეიკავებს თავს. და მით უმეტეს კიდევ იმის სწავლება, რომ თუ კი შენ რაღაც საკითხს, ვიღაც მეცნიერს, მასწავლებელს, ტრენერს, კოუჩს ბოლომდე გაუგებ, მაშინ შენ ისეთი გახდები. ამასაც ხო გვასწავლიან რა, ბევრი ადამიანი ამას გვეუბნება ჩვენ დღეს საინფორმაციო სფეროში, უამრავ ესეთ შემთხვევას წავაწყდებით და ინდივიდუალიზმი სად არის მაშინ? სად იკარგება ინდივიდუალიზმი? თუ შეიძლება თქვენს დააკომენტარეთ, თქვენი აზრი გამოხატეთ, რა იგულისხმება ამ განმარტებაში და ამ ცნებაში, რომ თუ კი ის ბოლომდე შეიცნობს მის მტერს, ბოლომდე შეისწავლის მას, მაშინ მას ის შეუყვარდება.